Მოქალაქე ჟურნალისტები თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის ასახვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის შეხვედრებს ისევ აგრძელებს. ამჯერად იანთაძე ფოთში ჩავიდა და პოლიტიკური პარტიების, აგრეთვე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრები, რომელთა მთავარი მიზანი წინა საარჩევნო სამართლიანი გარემოს ხელშეწყობა, ფოთში ისევ გაგრძელდება. გაეროს დემოკრატიის ფონდმა საბედნიეროდ მოგვცა საშუალება, რომ შევქმნათ ერთი დიდი საინფორმაციო ბანკი, რომელშიც თავს მოიყრის ერთი მხრივ ინფორმაცია 11 ქალაქიდან იმის შესახებ, თუ რა ვითარება წინა საარჩევნო პერიოდში. ამ ინფორმაციას ამ შემთხვევაში ვეძახი ჟურნალისტების მიერ შექმნილ სერიოზულ სტატიებს, რომლებიც ერთსა და იმავე პერიოდში დაიწერება ერთსა და იმავე თემაზე. იყოს შეიძლება იყოს რაღაცა არაკორექტული საქციელი, გნებას ხელისუფლების მხრიდან, გნებას ოპოზიციური პარტიების მხრიდან, გნებას ნებისმიერ მხრიდან, და ეს გადაიგზავნება შემდეგ შესაბამ პროექტის ფარგლებში და მას მოყვება შესაბამისი აჟიტირება, რასაც ალბათ კიდე შემდეგ უკვე მოყვება ამ საკითხის გამწვავებას თუ გამოსწორებას.